უბრალოდ ვიღაცაზე რომ შეფასება გავაკეთო, ამის გამო შეუძლიათ რომ შემიქმნან პრობლემა. პრობლემა შეიძლება შეგექმნათ, არ ვიცი, კედელზე სტიკერის გაკვრის გამო, გადაადგილების გამო, აზრის გამოხატვის გამო და ეს ყველაფერი კი ძირითადად პოლიტიკურ შეხედულებებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ რეჟიმთან დაახლოებულ პირებს, ნუ იდეაში არც გააჩნიათ განსხვავებული აზრი და ვერც გაიგებენ პრობლემა რატო უნდა შეექმნათ. რა ვიცი, ჩემ მხრივ არაფერი ეგეთი არ მსმენია და ვერ გეტყვით ვის როგორ. როგორ არ როგორ არა? კი, შეგო. ზოგი ასეა, ზოგი ისეა, ხო იცი, ზოგი აქეთ მხარეზეა, ზოგი იქეთ მხარეზეა და აი თვითონაც ვერ ერკვევიან ამ პოლიტიკაში და ესაც წყალი ხალხიც უკვე ვერ გაურკვეველ მდგომარეობაში ვართ, შეგო რა. იცი ტელევიზიით ვიცი, მაგრამ პირადად მე რა ვიცი, თავს ისე არ ავგრძნობ, რომ წყნარადა ვარ, ჩემთვისა ვარ, ხმას არ. მაგას კითხავ და კი ექმნებათ და პოლიტიკური ნიშნით არიან დღესაც პოლიტპატიმრები. ისინი არ არიან უბრალოდ დამნაშავეები, ისინი არიან პოლიტპატიმრები და რა თქმა უნდა, როდესაც გვეყოლება ქვეყანაში პოლიტპატიმრები, მანამდე საფრთხე შეექმნება ყველას, ვინც კი საწინააღმდეგო აზრს გამოთქვამს.